მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. თქვენი მყოფებით ტაროს არხზე, რომელზედაც მიმდინარეობს ტაროს გაშლა, ასე თემაზე. როგორ მოიქცეთ, როცა გადაწყვეტილების მიღება გიჭირთ? როგორ მოიქცეთ, როცა გადაწყვეტილების მიღება გიჭირთ? თქვენთვის გაიშლება ოშო ძენ ტარო, თქვენთვის საყვარელი ტარო, შესაბამისი სქემის მიხედვით. და დაისმება 6 შეკითხვა. რა გიშლით ხელს გადაწყვეტილების მიღებაში? კარგი, დავიწყოთ მაშინ. თან გავშლი და თან დავასახელებ შეკითხვებს. დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ, მისმინეთ. შეიძლება თქვენ იყოთ ის ადამიანი, ვიზედაც რეზონირდება ეს ინფორმაცია. ეს სათვალის ჯაჭვია, ამი არ გეკონოთ. ესე იგი, რა გიშლით ხელს გადაწყვეტილების მიღებაში? ჯერ კარგად ავჩეხოთ. თან გამოიწერეთ ტაროს არხი, ვისაც არ გამოგიწერიათ, რომ არ გამოგჩეთ აი ასეთი ვიდეოები, ასეთი ინფორმაციები. თქვენ ამ ინფორმაციებით იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. პირველი შეკითხვა. რა გიშლით ხელს გადაწყვეტილების მიღებაში? გადაწყვეტილების მიღებაში თქვენ გიშლით ხელს ის, რომ აცნობიერებთ, რომ დიდი ხნით ლოდინი მოგიწევთ. არადა თქვენ გინდათ, რომ რაღაცა მოკლე პერიოდში მოხდეს ეს ყველაფერი. დიდი ხნით მოთბინება მოგიწევთ, მოთბინების თმენის რეჟიმში მოგიწევთ ყოფნა. გესმით, თმენის რეჟიმში. და ეს ცოტა არ იყოს ძნელია, რა თქმა უნდა, როცა გაურკვეველია მომავალი, როცა არ არის გარანტირებული თქვენი ჩანაფიქრი ჯერ კიდევ, ხო? ესე იგი, რა გიშლით ხელს გადაწყვეტილების მიღებაში? აი ეს რომ თქვენ აცნობიერებთ რაღაცნაირად, რომ საჭიროა რაღაცა პერიოდი. რა არის ჩახშობილი თქვენში? რა არის ჩახშობილი? აი ეს უნარები, აბა ვნახოთ, რა არის აი ეს უნარი ჩახშობილი თქვენში, რაც დაგეხმარებოდეთ დაუშვათ აი ამ თქვენი გადაწყვეტილების უფრო მოკლე ვადაში, რომ შესრულებული იყო. აბა ვნახოთ. სიზარმაც, აქტიურობის ნაკლებობა, მონდომების ნაკლებობა, აი ეს არის. თქვენ უფრო ხიბლავთ დამკვირვებლის მდგომარეობაში ყოფნა, დამკვირვებლის როლში ყოფნა. არადა დაკვირვების დრო არა გაქვთ, უნდა იაქტიუროთ, უნდა იმოქმედოთ. მეორე, როგორ ხედავს თქვენ სისუსტეებს ტარო? ნახოთ აბა. თქვენ სისუსტეებს, თქვენ დიდ დროს უთმობთ ფიქრს, აზროვნებას, ნუ უნდა იაზროვნოთ, რა თქმა უნდა, მაგრამ ფიქრი, ოცნება, აი რაღაც გადამეტებულად დიდ დროს უთმობთ. გადაწყვეტილების მიღებაში არ ხართ სწრაფი, აი ასე ვთქვათ, როგორც კომპიუტერებს შორის არის განსხვავება, სწრაფი კომპიუტერი და ნელი კომპიუტერი, ხომ არის? აი რაღაცა სწრაფ კომპიუტერში რომ ჩავუშვით პროგრამას, ის უცბად აკეთებს, ხო? რაღაც ანგარიშებს და უცბად გამოხსნის ყველაფერს. და ნელი კომპიუტერი კი ნელა უნდება ამ ყველაფერს. აი ისე ხართ თქვენც. როგორ ხედავს თქვენ სისუსტეებს ტარო? ეს არის სინე, ნელა, შენელება რაღაცა, იცით? ნელა აზროვნება, ნელა გადაწყვეტილების მიღება, ნელა, ნელა, ნელა დიდხანს ფიქრი, აი რაღაცა ესე. თქვენი ძლიერი აქტიური მხარეები, აბა ნახოთ, თქვენი ძლიერი მხარე რა არის? მესამე. თქვენი ძლიერი მხარე. აი აქ ჩანს ცეცხლის მეფე. ეს არის პირველი, პირვანდელი წყარო, სამყაროს მიერი ენერგია, რომელიც გაქვთ ნამდვილად. აი, მაგრამ რამდენად იყენებთ თქვენ ამ ენერგიას, ეს უკვე სხვა თემა, ეს უკვე სხვა საკითხია. სამყარო მოგანიჭათ თქვენ რაღაცის ნიჭი, რაღაცის უნარი. ყველას გვაქვს ეს უნარები. და თქვენ განსაკუთრებით გაქვთ ეს უნარი, რაღაცა შემოქმედებით უნარიანობა
გახასიათებთ რაღაც, რაღაცის ნიჭი გაქვთ, რაღაცის განხორციელების უნარი გაქვთ. ეს თქვენ თვითონ უნდა აღმოაჩინოთ ეს. ალბათ გეცოდინებათ უკვე ეს რა უნარიც არის. სხვაზე უკეთესად რაც გამოგდით, ნუ ეს არის ის შესაბამისად, რაც გაქვთ სამყაროდან, აი ესე ბოძებული. მეოთხე, რას გრძნობთ სხეულით, როცა თქვენს გადაწყვეტილებაზე ფიქრობთ, ნახოთ აბა რას გრძნობთ სხეულით. ოუ, როგორი ინტენსიურობაა. როცა თქვენს გადაწყვეტილებაზე ფიქრობთ, თქვენ დარწმუნებული ხართ, რომ ეს არის თქვენი. და იმ წუთში გიჩნდებათ სურვილი, აი სხეულით. სხეულით გიჩნდებათ სურვილი, რომ არა, ეს თქვენ უნდა გააკეთოთ, ეს არის თქვენი. და რომ სხვამ არ შეიძლება ამას ხელი მოკიდოს ამ საქმეს. ძალიან მიზანმიმართული, ძალიან მიზანდასახული. ინტენსიურობა ჩანს, მთელი ენერგია, მთელი ენერგია ფიქრები თუ ფიზიკურად, ფიზიკური და აზრობრივი ფიქრი მიდის პირდაპირ აი იმ მიზნამდე, რაც თქვენ გაქვთ დასახული. მეხუთე, რას გეუბნებათ გული? სხეული რასაც გეუბნებათ, ეს გავიგეთ. ეხლა გული რას გეუბნებათ, აბა გულის სიღრმეში. გული ანთებულია. ანთებული, აქაც ამოვიდა აი ესეთი ცეცხლოვანი ენერგიები. ნუ აი თქვენი სურვილი და სამყაროს მიერი აი ეს რაღაცა ბოძებული ეს ენერგიები ერთმანეთში არის სინქრონულად. თქვენს მიზანს ამართლებს აი ეს თქვენი შესაძლებლობები. გაქვთ ეს შესაძლებლობები ნამდვილად ფიზიკურად და სულიერი შესაძლებლობები, რომ მიაღწიოთ აი ამ თქვენს გადაწყვეტილებას, თქვენს მიზანს. მეექვსე, ნახოთ აბა. მეექვსე, ეს არის ცნობიერება, გაგება. რასაც აცნობიერებთ, რასაც იგებთ. აი ეს არის თქვენი დასახული მიზანი. აცნობიერებთ აბსოლუტურად, რომ ეს არის თქვენი მიზანი. აი ვიზედაც ვსაუბრობ ახლა. თქვენ შემოკარგო, ვინც მისმენთ. თქვენ ძალიან კარგად იცით თქვენი დასახული მიზანი. და ძალიან კარგად იცით, როგორ მიაღწიოთ ამ მიზანს. მშვენივრად კარგად იცით. აცნობიერებთ იმ დაბრკოლებებსაც, თქვენ წარმოიდგინეთ. აცნობიერებთ, იცით, რა დაბრკოლებაც შეიძლება იყოს, რა სიძნელეები შეიძლება იყოს. მაგრამ იმასაც გრძნობთ, რომ ეს არის თქვენი გასაკეთებელი. თქვენ გეკუთვნით ეს, თქვენია. ეხლა მაინტერესებს მე, როგორი გრძნობთ თავს თქვენ აი ამ გადაწყვეტილების მიღწევის მომენტში. აი თქვენ ჩანაფიქს მიაღწიეთ, ხო? აი როგორი გრძნობთ თავს, აბა ვნახოთ. როგორი გრძნობთ თავს? ეხლა აქ ესეთი სიტუაცია ჩანს. ცოტა არ იყოს თქვენ ახდენთ შედარებებს. და აი ეს თქვენი გადაწყვეტილებაც გარკვეულწილად, ალბათ მე მგონი შედარების საფუძველზეა. აი რაღაც მიღებული. ის რომ ასეა, მოდი მეც ვიქნები ასე. იმას რომ ეს აქვს, მოდი მეც მინდა რომ ეს მქონდეს. ეს ძალიან კაი თვისებაა, კი ბატონო, ძალიან კაი თვისებაა, მაგრამ უნდა არ უნდა დაგავიწყდეთ ის რომ თქვენ გაქვთ ამისი ერთი ადგილი. ხო ხვდებით რა ზედაც ვამბობ. ამიტომ სანამ რაღაცას წამოიწებთ, კი როგორ არა, სამყაროს თანადგომა აქ რაღაც ენერგიაც ჩანს, ყველაფერი ინტენსიურობაც, მაგრამ როგორ რაღაცა იცით, აი თავზევით ძალა რო არ არის, აი თავზე, აი მაქსიმალურ ენერგიას რომ ხარჯავთ აი ამაზე, მაქსიმალურ ენერგიას. მე არ ვიცი თქვენ რომ მიაღწევთ აი ამ თქვენ შანაფექს, მე რა დაგრჩებათ, რა ენერგია დაგრჩებათ. თქვენ ბუნებრივად აქ ჩანხართ, ბუნებრივად ჩანხართ, რომ თქვენ შედარებებს ახდენთ. აქ არ ვიცი, შეიძლება შურიც იყოს, ვიღაცის შურთ, მაგრამ თქვენ იცით რა, კეთილი შურია ეს. ეს არ არის ბოროტი შური. თქვენ მოგწონთ ვიღაცამ გააკეთა რაღაცა შექმნა და თქვენც გინდათ რომ შექმნათ. აი ბოროტი შური იცით რომელია, რომელიც ხვაზე დაინახავს
რაღაცას შეშურდება და გაუგზავნის ბოროტ ენერგიას, რომ გაანადგუროს ის. ეს არ არის კარგი საქმე. კარგი შური არის ის, რომელიც ბაძავს იმას და თვითონაც ხდება ისეთი. თვითონაც ცდილობს, რომ აი ისეთი იყოს, მიიღოს აი შედეგი, რაც იმან მიიღო. მაგრამ თქვენ არ უფიქრდებით ერთ რაღაცას, რომ იქნებ ის არის ძლიერი, ისე იქნებ იმას გააჩნია ის პოტენციალი და იმას მოუვიდა ადვილად ეს საქმე. მაგრამ თქვენ ცოტა არ იყოს, ძალიან დიდი ენერგეტიკის ხარჯვა გიწევთ. ძალიან დიდი. ვნახოთ აბა რას მოგიტანთ ეს ჩანაფიქრი. შევხედოთ. ცოტა არ იყოს, ნახეთ. ენერგიების გახარჯვა მოგიწევთ აი ამ გადაწყვეტილების მისაღწევად თქვენ. და არა მარტო ენერგიების, რაღაცა თქვენი პრინციპების იგნორიც მოგიწევთ, თქვენს პრინციპებს რომ გადაუაროთ. თქვენ მოგიწევთ კიდევ რომ რაღაცა დათმოთ, აი რაღაცა ესეთი, რაღაცა დათმოთ, რაღაცა თქვენს პრინციპებს უღალატოთ, აი რაღაც ესეთი. და თქვენგან განსხვავებით აი ეს ვიღაც, ვიზედაც ვისაც ბაძავთ, ვისაც მიბაძეთ და რომ გინდათ რომ იმნაირად იყოთ, მიაღწიოთ რაღაცას, ხო? იმას ადვილად მოუვიდა. მაგრამ თქვენ საკუთარი რაღაცა ძალების ზარალის ხარჯზე მოგდით ეს ყველაფერი. ამიტომ ამაზე დაფიქრება ხის, იცით? რამდენად თქვენია აი ეს, რამდენად თქვენეულია ეს რაღაცა გადაწყვეტილება. მოდით შევეკითხოთ, რამდენად თქვენეულია ეს გადაწყვეტილება. ნახეთ, აი აქ ჩანს, კი, კი, თქვენია. თქვენია, მაგრამ თქვენ ძნელად გიწევთ აი ამის იმოპოვება. ალბათ ესეა საჭირო. ალბათ ესეა საჭირო. თქვენში არ არის ის პოტენციალი, რომელიც ადვილად მოგიტანთ აი ამ რაღაცა მიზანს. სხვას ადვილად მოსდის, თქვენ უფრო ცოტა ძნელად, მაგრამ აუცილებლად მიაღწევთ ამას. აუცილებლად მიაღწევთ აქ ჩანს თქვენი ჰარმონია, ჰარმონიზირება მიაღწევთ ამ მიზანს. თქვენი ჰარმონიზირება ჩანს აი ამ სიტუაციაში, თქვენი სიხარული, თქვენი გაწონასწორებულობა. შვენიერია, შვენიერია. შეგიძლიათ დასკრინოთ ეს არკანი, ეს ერთგვარი პროგრამა, აი ამ დასახულ გზაზე. დასახული გზა გაჩვენოთ. მეექვსე. ნახეთ, აი აქ პაწაწუნა. პაწაწუნა ჩანხართ თქვენ, აი აქ. ხედავთ. ამით გაჩვენოთ. აი აქ. პაწაწუნა ადამიანი, რომელიც მიდის აი ამ რაღაცა დაბრკოლებებში, მიდის და აღწევს თავის ჩანაფიქრს, მაგრამ როდის მიაღწევს. მოკლედ იმ დროში არ იქნება ეს მიზნის მიღწევა, რა დროზედაც თქვენ გაქვთ გათვლილი, მაგრამ მიაღწევთ შემოკარგებო აი ამ თქვენს მიზანს. ძალიან დიდ ენერგიებს ხარჯავთ, როგორც გითხარით, კოსმოსიდან წამოსულ ენერგიას, ასე ვთქვათ, მიათხლიშავთ აი ამ თქვენ ჩანაფიქრს, მაგრამ აღწევთ თქვენ ჩანაფიქრს, ნამდვილად აღწევთ. აქ ესე ჩანს. ესე იგი, მიმდინარეობდა და თქვენს თვალწინ გაიშალა ტარო, ოშოძენ ტარო, საჯარო გარშლა იყო. ვიღაცაზე რეზონირდებოდა ეხლა ეს ინფორმაცია, ვიღაცაზე არა, რამდენადაც ეს არის საჯარო გარშლა. ვიღაცას ეცნობოდა რაღაც რაღაცეები და თქვენ თვითონ მიხვდებით, მოკლედ თქვენ თვითონ მიხვდებით, ვიზედაც არის საუბარი და ვიზედაც იქნება აი ეს ყველაფერი. დიდი მადლობა რომ მიყურეთ, დიდი მადლობა რომ მისმინეთ, დიდი მადლობა რომ ჩემთან ერთად იყავით და საერთოდ ჩემთან ერთად რომ ხართ, ჩემს არხზე, ჩემს არხს რომ იწერთ. დიდი მადლობა თქვენ ყველას. გამოიწერეთ ტაროს არხი, რომ იყოთ სრულუფლებიანი წევრები არხის და რომ არ გამოგჩეთ აი ასეთი საჯარო გაშლები და ზოგჯერ პირდაპირი ჩართვები. თქვენი პირდაპირი ჩართვის დროს მოგეცემათ საშუალება, რომ პირდაპირ ჩეთში
მიიღოთ მონაწილეობა, ანუ გამომიგზავნოთ შეკითხვა და კომენტარო და მიიღოთ პასუხი ტაროდან. ეს რაც შეეხება პირდაპირ ჩართვას. რაც შეეხება პერსონალურად ტაროს გაშლას, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599 577 343. ვიმეორებ 599 577 343. დამირეკეთ ამ მესიჯეთ რომელიმე აპლიკაციიდან, WhatsApp-ი, Viber-ი, Messenger-ი, Skype-ი. დამირეკეთ, თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე. თქვენ იქნებით შემკითხველი ტაროსთან, მე ვიქნები შუამავალი თქვენსა და ტაროს შორის. ასე ხდება პერსონალურად ტაროს გაშლა. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და სურვილების ასრულება. ღვთისმსახურება ქონოდეთ, მომავალ შეხვედრამდე.